მე ვარ გუგუა, ბენდი პელარგონიას ვოკალისტი და სოლო გიტარისტი. ნიკა, დრამერი. მე ვარ ნიკა, ბას გიტარისტი. მე და ნიკა სხვა ბენდში უკრავდით თავიდან, ჩვენი ბენდის ბასისტი ვინც არის და პარალელურად გვინდოდა რაღაც ექსპერიმენტული მუსიკა ვეკეთებინა და ავიღეთ ეს უბრალო დავაქვით სახელი ბენდს პელარგონია, იმიტომ რომ ორივე მაყვალებს დიდ სახლებში და დავდეთ სიმღერა, მაგრამ სერიოზულად არ განვიხილავდით ჩვენ ამ ბენდის გეგმებს, იმიტომ რომ მაშინ სხვა ბენდში უფრო დიდ დროს, სხვა ბენდს უფრო დიდ დროს ვუთმობდით და იქით უფრო ქონდა ჩვენი ძირითადი ყურადღება მიმართული. მაგრამ რომ დავიშალეთ იქ იმ ბენდში, რომელსაც ალბათ მოუბრუნდით პელარგონიას ამ ბენდს და გავწყვეტთ, რომ რატომაც არა უკვე დაწყებული პროექტია და მოდი სერიოზულად გავაგრძელოთ. მოგეთ ერთი წლის გავხდით სულ რაღაც ერთი თვის წინ. ერთი წლის ბენდი ვარ წინ. ჩემი გუგოს სურვილი ის იყო, რომ ყოფილიყავით ცოტა ექსპერიმენტულები ჟანრში და ესეთ ჩარჩოებში არ მომექცია ჩვენი მუსიკალური მიმდინარეობა, მაგრამ ასე თუ ისე მაინც ალტერნატიულ როკში და ჯაზ როკში მოვეფესტით გავწუწოთ. მე მოხვდი ძალიან შემთხვევით ამ ბენდში შარშან ნიუკამერსამდე, ორი კვირის ადრე დავიწყეთ, ესე ვთქვათ, სრული შემადგენლობით რეპეტიცია. შოუკეისი საშინლად დაუყარით, საერთოდ არ გვეგონა რომ გადავიდოდით შემდეგ ეტაპზე და სადაც შანსი რომ მივიღეთ და რაღაც, მე ფინალში მგონი კარგად დაუყარით და მაგან განაპირობა რომ ნიუკამერს ესეთი გამარჯვებულები გავხდით. პირადად ჩემთვის ოფენზი დაკვრა იყო, ასე ბავშვობის ოსნების ახტინა, იმიტომ რომ ბავშვობიდან ჩამებეშტა რა, აი პატარა რო ვიყავი ოფენის რეკლამა გადიოდა ხოლმე ტელევიზორში, Music Breaks Free და ჩამებეშტა გონებაში და ნუ მომწონდა რა, ეხ მაშინ მუსიკით, ეგრე მუსიკაში ვერ ვიყავი ეგეთი აზრზე მოსული. ნუ მე რო გავიზარდე მოსმენას დავიწყე, ერთი შეხვით ისე გამოვიდა რომ ვისაც უსმენდი მე ბავშვობაში, შემდეგ იმათ ერთად დავდექი სცენაზე და ეგ იყო რა ვიცი ჩემთვის ნუ ბავშვობის ოსნების ახტინა. მუსიკის წერას რაც შეეხება, ერთად არა, უფრო ძირითადად გუგუა და ნიკუშა ბასისტი. რაღაც იდეები აქვს ხოლმე ფანტასტიკური და ამ იდეებს რო ერთად კრავთ, მე მაგ ძირითადი მათია რა. ხანდახან არის ხოლმე რა უცებ სარეპეციოში რაც მოგივა, გონია რომ კარგი არ არის, მაგრამ ჩანაწერში რომ მოусმენს, თურმე კარგი ყოფილა. მე რაც ყველაზე მეტად მიყვარს ჩვენ ბენდში, ეგ არის რომ ძალიან მუგებთ ერთმანეთს, რაღაც თუ გამოდის ხოლმე ზითად, აი ერთმანეთში ეგეთი კარგი ურთიერთობა გვაქვს მაგის ხარჯზე. ზითად ეგრეა ხო. ამ ეტაპზე იპ ალბომზე მუშაობთ, რომელიც თვის ბოლოს იქნება მზად და მომავალშიც განვაგრძობთ სიმღერების წერას და ნუ აი ერთი ეგ მიზანი ის გვაქვს, რომ ჩვენი ჟღერადობა და ყველაფერი ბევრად დაახვეწოთ და მოიწინ წავიდეთ მუსიკალურად. მაგა უფენი არის, მე ძალიან ბევრი კონცერტი გქონდა და ბევრი რაღაც ვისწავლეთ ძალიან. და თითოეული კონცერტი ძალიან ბევრი რამის გვასწავლის რა. უკვე ტექნიკური ხარვეზებით გამოვცადეთ, შეცდომებით გამოვცადეთ ყველაფერი და ვიცით უკვე რაღაცები როგორ უნდა შევფუთოთ და როგორ არ უნდა შევწხვეთ.